მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გამოვედით ახალი ვლოგის გადასაღებად. ჩვენ დღევანდელ ვლოგში იქნება მხოლოდ ერთი მანქანა, მინდა გითხრათ. და ასევე მინდა გითხრათ, რომ ეს მანქანა თქვენ მოგეწონათ ძალიან, იმიტომ რომ წინა ვიდეოში გამოჩნდა პირველად. ოღონდ არ გეტყვით რომელი მანქანა არის და ეს არის ეს გადაფარებული მანქანა. მოდი ცოტა გაჩვენოთ ალბათ. აი ხა დააპაუზეთ ვიდეო და გამოიცანით რა მანქანა არის მაგ. ეხლა უდნაო გადავყვეთ. ალბათ ეგრევე მიხვდებით. რომელი მანქანა არის? რაიცა? ჩანს ხო რომ ნომრებით გავაკეთეთ ისეთი ხო და? ალბათ მიხვდებოდით რა. რომელი მანქანა არის ეს არის. აბა არ გეტყვით ჯერჯერობით არ ვამბობ, უნდა გამოიცნოთ ჯერჯერობით ხო და? ეხლა კი გაჩვენოთ. ეს არის M4. ხო და მეგობრებო, TikTok-ში ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ამ M4-ზე რა. ეხლა გადავწევ ყველაფერს. ვიდეოში ლამაზად რო გამოჩენილი იყო, მოგიტოვო. ყველაფერი თქვენთვის გადავაფარეთ კიდევაც. ხო და ну რა ვიცი, რაც კომენტარები წავიკითხე მეგობრებო, ყველას ძალიან მოგეწონათ ეს მანქანა. ყველა ახსოვანებული იყავით ამ მანქანით. ჩემთვის ასიამოვნო იყო, რომ მოგეწონათ ეს მანქანა და თქვენგან ნახე მხარდაჭერა და ინტერესი რო გაინტერესებდათ ეს მანქანა, ამიტომაც დღეს ჩვენ ვიდეოში გადავიღებთ M4-ს. Geil. ეხლა წინა ვიდეოში ვისაუბრეთ რა ამ მანქანაზე. მაგრამ ძალიან დეტალურად არ გავყევით რა. ისე ვილაპარაკეთ პროსტა რა და. ну ეხლა რაც ერთადერთი რაც მინდა ვთქვა მეგობრებო ამ მანქანაზე ის არის რომ გამოიყურება ძალიან განსხვავებულად. სადაც არ უნდა წახვიდე, აი ეტყობა რა, აი თავისი აგრესია აქვს რა ამ მანქანას. წინა ვიდეოში ვისაუბრე ამ მანქანით, ვიკატავეთ კიდევაც. ხო და მინდა გითხრათ, წინა ვიდეოში პირველად მქონდა ასეთი ახლო შეხება ამ მანქანასთან. პირველად დაუჯექი საჭესთან და აი რა ვიცი ცოტა ისე გავიარე. ხო და მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო, ძალიან ემოციური მანქანა არის. გარეგნულადაც მიმზიდველი. ხო და ერთადერთი აი მინუსი, რაზეც შემეძლო მეთქვა, წინა ვიდეოში გითხარით ალბათ კიდევაც. რომ უკან არ არის რა საკმარისი ადგილი, ხო და აი ზუსტად წინა ვიდეოში სამწუხაროდ დაგვავიწყდა გვეჩვენებინა. ხო და დღეს ზუსტადაც სწავლავთ და ვნახავთ და შევამოწმებთ. აი ხა წინ მევიჯექი
ნახოთ როგორ ჩავეტევი უკან. წამოაბა. ნახოთ როგორ ჩავეტევი. აჰა. არ მითხრა ეს აღარ გადმოდის მეტი. აჰა. ნუ აქედან გადმოსაწევი. დავჯდები ახლა უკან აბა ცოდე. ნუ რაიცა გადმოვწიო. რაიცა ნუ უკვე ცოტა აღარ მეკომფორტულება, მაგრამ აბა ვნახოთ, ნუ რო შევიჭეჭყო. ნუ რავი, ხა მე ძალიან გადაწოლილი ვარ, მაგრამ ძალიან არა კომფორტული არის. აი, იქაც დაახლოებით ერთნაირი ადგილი არის რა და ხა ამ მანქანაში ასე უნდა იჯდე რა და რავი, ძალიან ცოტა ადგილი არის რა. ნუ ეხა გაჭირვებაში ჩაჯდებით რა გითხრათ ეხა, მაგრამ ალბათ გოგო უფრო ადვილად და უფრო იოლად ჩაეტევა აქ ვიდრე მე რა. ხო და რავი, ეხა მეგობრებო, იმასაც ვერ იტყვი რომ ეს მანქანა იმისთვის არის რომ სასტავით წახვიდეთ სადმე რა და გადმოსვლაც ცოტა ისე დისკომფორტი შეიძლება შეგიქმნათ რა გადმოსვლამ. ნუ რა გითხრათ ეხა გაჭირვებაში დაждდებით რა. თქო სხვა გზა არ არის. ნუ უფრო კაია და უფრო რეკომენდირებული არის რომ ორმა ადამიანმა იაროთ რა, იკაიფოთ და იკატავოთ რა. მეგობრებო, რასაც ვიტყოდი ამ მანქანაზე ეს არის რომ აქვს თავისი განსხვავებული შეხედულება რა, რაღაცნაირი ძალიან დიდი არის, ესე მოშენი ტიპი არის რა და მინდა ასევე გითხრათ, შევცვალეთ საბურავები. ნახავდით ვიდეოში დაიწვა კიდევაც სლიკებზე ხო იყო წინა ვიდეოში, ახლა კი უბრალო საბურავებზე არის, მაგრამ მინდა გითხრათ უბრალო საბურავებზე ძალიან მაგრაც რეალებს რა, უკვე всё მოჭიდება აღარ აქვს და რავი. ძალიან სახიფათო ხდება ამ მანქანით უბრალო საბურავებზე სიარული. სლიკებზე მაინც მოჭიდება ქონდა, მაგრამ უბრალო საბურავებით რავი, არ ამგონია. რაღაც ცოტა მოჭიდება მაინც ქონდეს ნორმალური. ხო და რავი, ახლა რაც მინდა გითხრათ კიდე სხვა მანქანაზე ის არის რომ არის რავი, აი ძალიან უცხოური შეხედულება აქვს რა ახლა ამ მანქანას რა და მე ხა წინა იმაში ვიდეოში გითხარით ჩემი ემოციები. რავი, ნახავდით, პროსტა გამოვედით, დავტესტეთ ეს ახალი საბურავები რა. რეალურად პროსტა ახალი საბურავების დასატესტად გამოვედით, მაგრამ თან გვაინტერესებდა რა ეხა როგორი ვლიდა ამ საბურავები. ხო და სხვა ეხა რავი რა გითხრა. კიდე ერთი წრე გავაკეთოთ დავждდეთ, კაი წამო. თქონდა ეს ნომრები. ალბათ ნომრები რომ მოხსნა, ალბათ იცნობთ კიდევაც. თქონდა ნაზად უნდა მოხსნა, რომ არ დაშეს არაფერი. აჰა. წამო ბაგაჟნიკში ჩავდოთ ნომრები და ხო. კიდე ისე ამინდა და მეჩვენებინა. ნომრები გააკეთა რა ერთი. ეხლა ნახე. გასმაჩვენა ეს ნომრები გააკეთა, როგორ ამოვიღებ არ ვიცი. ეს ნომრები ჩემთვის გააკეთა. ხო და ამბობს რომ გავასწრებო რა და რავი, რას ფიქრობთ მეგობრებო. შემდეგ ბლოგში დავდგეთ, კომენტარებში დაწვარეთ თუ გინდათ CLS-ის და M4-ის ჯარი და შემდეგ ბლოგში აუცილებლად იქნება. ოღონდ გააჩნია თქვენ მხარდაჭერას. თუ იქნება თქვენი მხარდაჭერა და თუ მოგინდებათ რომ გადავიღოთ მაშინ. რა მეც დამოინტერესა კი, აი უფრო ამ ნომრებმა იმას მიქნეს რა, ამაგდეს როგორც იდახიან ამაგდეს, რომ დავდგეთ. ხო, წამოაბა დაჭიქი შენ. ცოტა გაგრილდეს, ბევრი იდრის თავის ამ მანქანით ახლა. ცოტა გავაგრილოთ. აი ჩავარ. აი ჩავარდო.
გაიხმა. მოგეწონა? აი, აბა წამოდი ერთი გავიაროთ. ერთი წრე დავარქოთ. მოდი აქვე მოვტრიალდეთ. ანუ წამოვავიდეთ. ზემოთ ავიდეთ ერთი. ნახოთ როგორ დადის. ნუ ცუდი გზები არის რა, ეხლა ვერაც არ მევასება. ეს ცუდი გზები არ მევასება რა. თან საშინელი გზები არის რა. იცი რა, ზოგჯერ მეცოდება ხოლმე აი ასეთი კაი მანქანით რო იარო აი ასეთ გზებზე რა. ასეთი მანქანით რო იარო მართლა ცოდვა არის და აი ნუ ხო რავი ეხა CLS-თან შედარებით CLS-ი უფრო კომფორტულია აი ყველამის ვერ ვიტყვი რომ კომფორტით აჯობებს, მაგრამ ემოციებით მინდა გითხრათ მაპატიეთ CLS-ის ფანებო, მაგრამ ემოციებით ვერ შეედრება სამწუხაროდ CLS-ი, ეს უფრო ემოციურია, ნუ გაჩნია ალბათ ვისთვის როგორ, მაგრამ აი ჩემთვის პირადად ეხა რაც ვიარე, ჩემთვის პირადად ეს უფრო ემოციური მანქანა არის რა. რავი. რომ ჩემი აზრით რა და ამო ეხა დავტრიალდეთ აქვე სადმე. ხოდა. დარებით რავი, მე ძალიან კლასი მანქანა არის რა ეხა. რავი, პროსტა ერთადერთი ის არის, რომ საქართველოს გზებისთვის ჩემი აზრით ძალიან დაბალი არის რა, აი საქართველოს გზებისთვის რა. დაჟე ზოგჯერ ისეთ ადგილებში აი რავი, მე მიჭირს ხოლმე CLS-ით გასვლა ხოლმე მასეთ ადგილებში რა. ახლა ჩემთვის ცოტა ჭირს რა ამ მანქანით სიარული, იმიტომ რომ მივეჩვიო რომ CLS-ი უფრო მაღალი არის. დიდად ნუ არაფერი არ მოხდება რა, აი ვიცი რომ პატარა იამკას გაუძლებს, მაგრამ აი ამ მანქანაზე მინდა გითხრათ პატარა იამკებსაც უნდა უფრთხილდეთ. ეს ვიდეო უფრო იმისთვის გავაკეთეთ, ვისაც ალბათ გინდათ ყიდვა რა ამ მანქანის რა და ფიქრობთ რა, აი ვიყიდო თუ არა M4. ხოდა, ნუ ახლა ჩემი რჩევა არის, ნუ საქართველოს გზებზე ალბათ გაწვალდებით. მაგრამ რა кайფსაც მიიღებთ ღირს იმ кайფს, მოდი ასე გეტყვი. ხოდა. რავი, ახლა სხვა ახალს ჩემგან ისეთ საინტერესოს ვერ გაიგებთ, მაგრამ მინდა გითხრათ ღირს რა ამ მანქანით სიარული, ამ მანქანით მოძრაობა, ნუ ახალგაზრდა თუ ხარ და თუ გაინტერესებს, თუ ხარ ავტომოყვარული, თუ გიყვარს BMW, ნუ M4 ხო, თავისთავად. რავი, ჩემი რეკომენდაციით დიდი სიამოვნებით მეც ვიყიდიდი დაჟე ამ მანქანას, იმიტომ რომ ნუ ერთადერთი ალბათ იცი რას ვიტყოდი, ალბათ თუ მაგდენი გამოცდილება არა გაქვს, ჩემი აზრით ჯობია არა, ნუ ისწავლი ამ მანქანითაც ხო, ეხა ვერ ვიტყვი რომ აი უნდა იარო და აი ივარჯიშო და რაღაც, ჩემი აზრით აი დაამუღამებ ნელ-ნელა რა აი ამ მანქანით. ეხა მე მეორეჯერ ვზივარ ეხა რა ეხა მე ჩემი და მე რა უნდა დავამუღამო, მაგრამ მაინც რა აი ძალიან მაგარი ემოციები არის რა აი აქ რა თავისი ხიბლი, თავისი кайფი
რითითაც кайფობ. რატომაც მოგწონს ეს მანქანა ეხა. რავი, ჩემი აზრით მე რო ვიყო ახალგაზრდა, BMW-ს მოყვარული და მე ვასებოდეს კუპეები. პირველი რასაც ვიზავდი ამ მანქანაზე გავაკეთებდი არჩევანს. ჩემი აზრით, იმიტომ რომ რავი, ღირს მართლაც რა აი ამ მანქანის ყიდვა. ეხლა არ ვამბობ იმაზე, ვისაც უფრო სხვანაირი რაღაც ადრენალინი უნდა და უფრო რაღაც განვითარებული, მაგრამ ღირს ეს მანქანა მინდა გითხრათ. კიდე იმასაც გეტყვი, რომ აუდიო სისტემაც ძალიან კარგი აქვს. გამოიყურებაც ძალიან მაგრად და რავი, ეხა აუდიო სისტემასაც გეტყვით, ჰარმან კარდონის აუდიო სისტემა აქვს. ხო და ისეთი განსაკუთრებული რავი, ამ მანქანაზე განსაკუთრებული მანქანა, რომლითაც იკაიფებ, რომლითაც რავი, ასეთ ემოციებს მიიღებ. M3 F80 ალბათ და ეს რა. ეხა როგორ გითხრათ, ერთადერთი ალბათ Mercedes-ის მოყვარულებს ეხა არ ვეუბნები, მაგას იცის საზოგადოებამ ვისთანაც მიდის ეს ვიდეო. რავი, მე მართლა დიდი სიამოვნებით შემოგთავაზებდით. და რავი, აბა თქვენ რას ფიქრობთ, კომენტარებში დაწერეთ. CLS-ი გინდა თუ M4? რავი, ჩვენ გვინდა რომ შემდეგი მანქანა ჩვენ არხზე იყოს უკვე CLS 603 ან უფრო ძლიერი რამე მანქანა რა. უფრო ჯანიანი. ან M4. რავი, გასართობი. რავი, ნახოთ ასე ისე. რომელიც გამოვა ალბათ უფრო რავი, მინდა რომ თქვენ დააკომენტაროთ, თქვენი აზრის მაინტერესებს ძალიან. ეხა მე პირადად მართლა ძალიან მინდა CLS 603, ნამდვილი 603 უკანა წამყვანი. მაგრამ რავი, აი M5 F8-ს ვერ ვიტყვი ცუდი არის თქო. ამ M4-ზე ვერ ვიტყვი რომ ცუდი არის თქო. მაგარი არის რა, აი თავისას აკეთებს, მაგრამ რატომღაც უფრო 8 ცილინდრიანებისკენ ვარ რა მე რა. არა, 6 ცილინდრიანი თავის საქმეს აკეთებს, ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის. მაგრამ უფრო 8 ცილინდრიანებისკენ ალბათ M5 F8 არც ისე ძალიან მომწონს ვიზუალზე რა. აი რატომღაც თავისი განსაკუთრებულობა დაკარგა მაგ მანქანამ, კი თავის აშუება, თავისი აქვს, მაგრამ ვიზუალის მხრივ ვამბობ, რომ რაღაც განსხვავებული არ არის. აი F90-ს კი შეხედავ კიდევაც და რავი, თავის პერფორმანსსაც ბოლომდე ასრულებს. როგორც ეს მანქანა, როგორც M5 F8 გინდა იღე, მაგრამ რასაც ვერ გეტყოდით ზუსტად პასუხს, ეს არის ის, რომ რამდენად აი როგორ გითხრათ, ალბათ არ ვიცი, შეიძლება ადამიანს მოგბეზრდეს, რავი, ადამიანს გააჩნია. შეიძლება მოგბეზდეს ამით ყოველდღე სიარული, შეიძლება არ მოგბეზდეს. ახლა მე დიდი სიამოვნებით ვივლიდი ამით ყოველდღე, მაგრამ იმასაც გეტყოდით, რომ მეორე მანქანას ვიყოლიებდი რომელიღაცას, რომ აი ასე სხვა დღეებშიც ვიარო, ეს ალბათ უფრო გასართობად, მაგრამ ყოველდღეც მოჟნა რა. ხო და ეხლა კიდე გავიდეთ ქალაქში, გადავიღოთ რაღაცეები, ცოტა ვიხალისოთ და შემოგიერთდებით.
მეგობრებო, ამ ჩვენი ვიდეო მივახლოვდა დასასრულს. მინდა გითხრათ, რომ არ დაგავიწყოთ და ალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩვენი არხი. კომენტარებში დაწეროთ, მოგეწონათ თუ არა ეს ვიდეო. ასევე მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ თქვენი თხოვნის გამო გავაკეთეთ ეს ვიდეო, საინტერესო დრიფტებით, ბორნაუთებით, რავი, ქალაქში ცოტა ისეთი მოძრაობებით, ხო და რავი, იმედია მოგეწონებათ მეგობრებო, ბევრი კომენტარი ვნახე, რომ გინდოდათ ეს მანქანა, ამიტომაც გადავიღეთ. მინდა გითხრათ, მომავალშიც გადავიღებთ ამ მანქანას და სხვა მანქანებსაც, ახალ მანქანებსაც. თქვენ კი არ დაგავიწყოთ, დაწერეთ კომენტარებში, რომელი მანქანა გნებავთ. ამით კი ჩვენი ვიდეო მივახლოვდა დასასრულს. მოგეწონათ, ხო ალბათ? ხო და მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, არ დაგავიწყდეს და ლაიქ